ვისაც წირვა არ უყვარს, ვინც ვერ გაიგო სიდიადე ევქარისტიული მადლიერების მსახურებისა, რომელსაც წირვა ქვია, რომელიც არის ღვთის სასუფეულის, ღვთის სამეფოს დიდება და მასში შესვლა, წინაგემოს ხილვა, პრინციპში ბოლომდე რეალურად სასუფეულში დამკვიდრება, ოღონ ეს არის კარები, კარების შეაღე და შეხვედი. Da gak saçneli motxolnileba, kidev shekhvide, kidev shekhvide, kidev shekhvide. Ephrem Katunakeli sitqvebi kho gaxsot am didebuli tsmindanis, ro qoveldge tsiravda da ro tsiravda kho damtardeboda, kho bavshvit are, kho saxezets rogoria, kho gitsit surati da ginakhav. Ter dadioda mteli dge monastershi da ekh erti suli ma kidev rodis gatandeba da kidev rodis tsirav. Anu qoveldge tsiravda da tsirvidan tsirvamda tskhovrobda, ver sundkhavda tsirvis garashe, imtoro es sva samqaroa da გამერწმუნეთ, აი ალბათ მე დარწმუნებული ვარ, აქ მრავალი დგას ისეთი, რომელსაც ინტენსიური ევქარისტიული ცხოვრება აქვს. მადლობა ღმერთს ამისათვის, რომ მრავალმა თქვენგანმა ეს გაითავისა. Და თუ ასეთები ხართ და ჩვენ ვცდილობთ, რომ იყოს სიმყუდროვე და ბოლომდე თანამონაწილენი გახდეთ აი ამ სახურებისა, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის აქ სხვა ცხოვრება და აქედა რომ მიდიხართ აი ეს მდგომარეობა წირვისა გენატრება. Ეს ადამიანში, ადამიანს შინაგანად ასერიოზულებს, აღრმავებს. ფასეულობათა და ღირებულებათა გადაფასება ხდება საერთოდ. იმიტომ რომ აქ რეალურად გძნობთ ღვთის სამეფოს. ხო და აი ამას ამბობ ზუსტად რომ შეგვიყვანა თავის ძის სასუფეველში. ძისა რომელმაც გამოგვისყიდა თავის სისხლით და მოგვიტევა ჩვენ ცოდვები. აი სწორედ ის არის ვინც გვიხსნის. ამიტომაც არის სიმონ ახალი ღვთისმეტყველი სიტყვებს გახსენებთ რომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ ქრისტე რომ დაგვეხმაროს და მას უნდა რომ ჩვენ ვაიძულოთ, იმიტომ რომ ამაში ვლინდება ჩვენი გონიერებაც, ჩვენი საკუთარი თავის ადეკვატური ახმაც, ანუ სიმდაბლეს და მის და მის სიყვარულიც. ეს არის ქრისტიანობა. ვისაც ეს არ უნდა, მაშინ ყველა კარგავს დროს. ქრისტიანობა მხოლოდ ცეცხლია. ლაითი ბოდიში ამ სიტყვას სლენგისთვის, ეგეთი ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა არის ცეცხლი. უფალი ამბობს ამას, მე არ ვიგონებ არაფერს, მე მოდადებო. მოვედი, იმიტომ რომ ცეცხლი მოუფინო დედამიწაზე და მინდა რომ ცეცხლი აწვე აგეგზნას. და წმინდანები გვეუბნებიან, ეს ცეცხლი რომელიც აწვე უნდა აგეგზნას, აიგზნას ეს ცეცხლი, ანუ აინთოს, აბრიალდეს. ის ადგილი სადაც ეს ცეცხლი უნდა აინთოს და აბრიალდეს, ეს ცეცხლი, ეს ადგილი ადამიანის გულია. გესმით? და გულში რომ ცეცხლი გინთია, ეს მოდუნებული ქრისტიანი როგორ იქნება? და ვერ იქნება. Da tu vart aseti modunebulebi. Upal shendoba vtkholot da gamophizldet da gavtsotskhot.